მეორე დარბევა ჩემეძე უფრო შულიზებას ყავდა. მოარიდო წესით დამარებს დაცვის ფანტები, ხალები და მოხუცები. ხალხს ესე სათითაოდ გაეკიდნენ. ვინც მოხვდათ ხელში, ან ვიღაცა თუ დაეცა მტრისას. მოდი ახლა ამათ ვაჩვენოთ ძალა. რაღაცა ესეთი განცდა დამჩა. არა მაგ დაოცველობის განცდა მაგეთ. ჯიჯერს ქუჩაზე ბევრი ხალხი იყო უკვე თავიდანვე რა და აი მანდი იყო ყველაზე ცხელი წერტილი. როდესაც პარლამენტარები შიგნით არიან ხოლმე, ბუნებრივია რომ რაღაცა უნდა გამოვიდნენ და ნუ მთავარი საბაბი ზი დარბევების რაღაცა მგონია ხოლმე რომ მაინც ეს არის რომ აი როგორმე გამოვაპაროთ. მაგრამ გუშინ რაც მოხდა, ზევით ჩაუყენეს მერე პოლიცია ჭიშკრის უკვე ზემოთ, მაღლა ვიტახი. და რა ქვია, ჩიტაძის ხარეს უკვე ჭიშკრის ქვემოთი დგას სპეცნაზი, ამიტომ აქეთ წინა მხრიდან ხალხს თუ როსდომოდა, თქვა, უკან გასვლა ვერ გავიდოდნენ. და მე და რამდენიმე ჟურნალისტმა ვცადეთ, რომ აი როგორ გავიდეთ და ჩავიხრალებით, რაღაცნაირად აღმოჩნდით პარლამენტის უკან. და პარლამენტის უკან იყო ძალიან ცოტა ხალხი და ძალიან ბევრი პოლიცია და ვადევნებით თვალს, როგორ გაყავდათ პარლამენტარები ჩიტაძის მხრიდან, გვერდითა ჭიშკრიდან, გადიოდნენ აი მეზოში, სადაც სულხშირად ვიღოთ ხოლმე, რომ აი სპეცნაზი აქ არის და ნუ მე პირადად არ ვიცოდი, რომ იქიდან თურმე შესაძლებელია რომ გახვიდე. საკმაოდ ბევრი გავიდა. ჩვენ ვდექით ზევით, ან შემაღლებულ ადგილს, აი კუთხე სადაც არის რა, ჟურნალისტები სადაც თქვა, რომ გვინდოდა რომ ზევიდან გადაგვიყო და ჩაგყარა პოლიციამ იქიდან, გამოიყენეს სპრეი, ან გვერდითა მხრიდან ვიძახი. ეს ვიდეოც დავდე, რომ რაღაც მომენტში ეს სპეცნაზები ჩამორბიან, ანუ აი მასობრივად ბაღიდან და ზოგი რაღაცა ვიღაცას ეტაკნენ და ეს რა ქვია ფარიანი ისენიც წამოეშვნენ და მოკეთ გაწმინდეს უკანა მხარე. ტიტაქს პრეს იყენებ მოკეთ ვიღაცების მიმართ. მაგრამ მე ჩაწყნარდა, რაღაც ხალხი ცეკვავდნენ, მღეროდნენ ერთად, აქიდან და იქიდან გაძახილები იყო ამ ორი ქუჩის მხარეს ერთმანეთს მიმართ და არ ვიცი აი რამდენი ხანი ვიყავით, ალბათ რაღაც 12 პირველის ნახევარზე. ესე სიტუაცია იყო, რომ აი ეს ამ ვიდეოს ვდებ, რომ ვიღაცას უჭიროს ლეპტოპი და აჩვენებს ელისაშვილი, რომ უტყავს მდინარეძეს ლუფსზე. ანუ ლუფსზე აჩვენებს და ეს ტრიალდება, ხალხი ემოციებით ხვდება, მერე პოლიციის მხარეს ატრიალებდნენ ბუისმის. ეს რაღაც მომენტი გზადობა ძალიან ხიარულობს ყველა. მე სიწყნარია და აი უცებ რაღაც მომენტში, ანუ აი ყველანაირი გაფრთხილების გარეშე საერთოდ, აი არაფერი არც სროლა, არც გინება, არაფერი არ იყო ესეთი. უცებ გამოეკანნენ და აი მართლა არ ვიცი რაღაც აი არნახული ძალადობით შევარდნენ ზულზულბალაშვილების ხარეს. ხალხს ესე სათითაოდ გაეკიდნენ. რაღაც ისე მოხდა, რომ რაღაც მომენტში ეს ამათმა გამასწრეს და რაღაცა ისე შუაში მოუყევი რა, აი ამბიცს რომ ურტყამენ, მანდ უკვე ესენი ბევრი წინ წავიდნენ და ვერ უკინე მოდი ესე ძალიან გავრაზდნენ რომ ვიღებდი. აბა ჟურნალისტი ვარ, დავიდე. ჟურნალისტი ვარ. გააგზელეგზაი. ჟურნალისტი ვარ. გაულა. და ანუ რას იღებ, არ ვიცი, იგი ვიდეოში ისმის, რომ რატო იღებსო და ესე მოაშორეთო რაღაც აქიდან და თან ანუ ეგ მახსოვს, რომ რაღაც გეუბნებიან, რომ ეს არ გააკეთო, ის არ გააკეთო, აქ არ წახვიდე, რა უნდა გააკეთო, ამას არ გეუბნებიან. აი მართლა მიზეზი და რაღაც ისე არ ქონიათ, ვინც მოხვდათ ხელში, ან ვიღაცა თუ დაეცა მტრისას, ანუ ეს ჩაქოლოა. ეგ მე მახსოვს, რომ ვიღაც გოგო იყო, მუხლი იტკინა და ჯერ მიესივნენ და მე მივხვდები რომ ცოტა იყო და იმედია რომ მიიყვანა სასწრაფნა არც ვით, იმიტომ რომ არ გამაჩერეს და ამბიცას ვერაფერი თუ ვერ დავეხმარა, იმიტომ რომ ძალიან აგრესიულად მომდა რომ წადი და ხელის დარტყმა კამერას მიიღებ და რაღაცა და ბრძანება გავიგონა რომ მეტი აღარ გაყვეთო. მეორე დარბევა ჩემეძე უფრო შულიზებას ყავდა, იმიტომ რომ რაღაცები აი ეს ამ რაღაცები ალბათ ეს გინებები შიგადაში განეს ბოლოს კი არ ვიტახი, ანუ რაღაც საღამოს მიმდინარეობს გუშინაც ვთქვათ ხო, ეს ლაზერის მინათავებზე ძალიან დაცრიგერდა ბევრი, ეს ფარებზე რო აწერენ და სტიკერებს აკრავენ ძალიან ბრაზებია ხოლმე მაგაზე და არ სიამოვნებთ და ნუ მე ამათ ანაცვლებე ხოლმე თან დავკვირვებ არა რუსაც ბევრს დააწერა გოგონა პომედით და რაღაც მომენტში ეს ხალხი გაქრა ხო, აი რაღაცა ესეთი ის იყო რა, რომ მოდი ახლა ამათ ვაჩვენოთ ძალა, რაღაცა ესეთი განცდა დამჩა. ალბათ აღარავინ აღარ იყო რა.
ან ხო შეიძლება რომ საბაბად გამოიყენებით ეგ რო აი პარამეტრები ვერ გადიან იქ და აპარატის თანამშრომლები ვერ გადიან არის ყო საკმაოდ გვიანი იყო ყველა წასული იყო და წინაც უკვე ალბათ ხელდებოდა არ წინ საერთოდ არ გავს უარ მე რაღაც ხმები მოდიოდა რა ესე ანუ დაიწყებოდა ეს მე ვიდახ პირველსა და მეორე დარბევას შორის, ну ალბათ რამდენი საათი, ალბათ 2 საათი იყო ხო შუაში თუ არ ვიცი დაკარგული აქტი დროის. შეგზნება, ანუ ისეთი რა, როგორ თქვა, მხიარული, აი ეს ცეკვა, ეს ფეხბურთის ამ არაოფიციალური ჰიმნი როგორც მაგას მღერია. მუხტი არის ხო რაღაც აი ცეკვა, სიმღერა, ასევე ანუ ესეც არის ხო სტიკერის მიკრა და რაღაცები, ესეც ხდება, ანუ ვინც წინახაზზე არის, ცდილობენ ზოგი ეხუმრება მაგალითად, ზოგი ეუბნება რომ აი ხა თქვენც დაიღალ და ჩვენც დავიღალეს და გაგუშვით და წავალთ ყველა სახლში. რაღაც არის ხოლმე რომ ხანდახან შეიძლება ეხუმრობას იგიდან აყვნენ. ან რაღაცა აი ლაზერის მიერთებს და ვიღაცები მაგალითად ბრაზდებოდნენ და რაღაც მიტრიალდებოდნენ ან სხვა ჩაანაცვლებდათ. ან ხშირად არის ხოლმე რომ ცდილობენ ეს პერსონაჟები რომ საერთოდ რეაქცია არ ქონდეთ რა და ელოდებიან რომ აი რა ბზანება მოუვათ. მაგრამ აი ესე გამოწევა, არ ვიცი რა გუშინ განსაკუთრებით, მართლა ესეთი რაღაცა ეს მსუბუქი სიტუაცია იყო და რაღაცა ზოგი იჯდა ძირს, რაღაც მომენტში ჩამოჯდებოდნენ ერთად ჰიმს იმღერებდნენ. საერთოდ არ მიაქციეს ყველა დღე ვინ რა იყო. ეს რაც მახსოვს პირველი როესენი რომ მი როგორ თქვა, მიჩუმდნენ, პირველი რაც მახსოვს გიორგი შემხვდა აპრილი მედიას ჟურნალისტი დალურჯებული თვალით და მითხა რომ რაღაცა ძალიან პირადი შევარწყოფები მიაყენეს, ანუ თან ეუბნებოდი ჟურნალისტი ვარო და ნუ მე როგორც ვთქვი მოდიოდა იქ ალექსანდრე ქეშელაშვილი შევხვდა მეც და ის იწყება რომ აი საერთოდ არ გაითვალისწინეს რომ ჟურნალისტი ხო ხარ და ძნელია მოკეთ პროგნოზირება არ მაქვს დაუცველობის განცდა მოკეთ